სამი კანდიდატი იქნა იუსტიციის მინისტრის მოვალეობის შემსრულებლის მიერ შერჩეული. კანონის თანახმად სია არის გენდერულად დაბალანსებული. ერთი ქალი კანდიდატია და ორი მამაკაცი. ესენი არიან ალფავიტის მიხედვით ქალბატონი გოგნიაშვილი, ბატონი თადუმაძე და ბატონი შავგულიძე. ჩვენ გვექნება დღეს შესაძლებლობა გავესაუბროთ მათ და შემდეგ წევრები ინდივიდუალურად მიიღებენ თავისუფალ გადაწყვეტილებას. ვთავაზობთ, რომ სანამ დავიწყებთ უშუალოდ პროცესს, მანამდე ეს საკითხირო დავაზუსტოთ, რომ არა მხოლოდ კენჭისყრის პროცესი, არამედ გასაუბრების პროცესი იყოს მედიისთვის ღია. ეს არის ჩვენი პრინციპული პოზიცია. დავაყენოთ მაშინ კენჭისყრაზე, ვინ არის მომხრე, ვინ არის წინააღმდეგი, იმისათვის, რომ გასაუბრებებიც იყოს ისევე, როგორც საბჭოს წევრი აცხადებს, კენჭისყრის პროცესი და ხმების დათვის პროცესი ღია მედიისთვის, ვინ არის მომხრე. გეუთვალე საპროკურორო საბჭოს, რომ ხსნით ჩემს კანდიდატურას და ამის მიზეზია ის, რომ მიუხედავად სრულიად დასაბუთებული და ლოგიკური მოთხოვნისა, რომ სხდომა გახსნილიყო მედიისათვის და შესაძლებელი გამხდარიყო მისი ტრანსლირება, მაინც დღესაც იქნა დაყენებული ბატონ ნოთოკახიძის მიერ ეს საკითხი და როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, ითქვა უარი და ისევ დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს სდომა. ასეთ შემთხვევაში ჩემი მონაწილეობა შექმნის უბრალოდ დემოკრატიულობის ანტურაჟს. მინისტრმა ჭულუკიანმა, რომელიც თავმჯდომარეობაც ამ საპროკურორო საბჭოში არის, დაცინვა საზოგადოების, გააკეთა განცხადება, რომ კენჭისყრის პროცესი, ისევე როგორც ხმის დათვლის პროცესი, მედიისთვის იქნებოდა ღია. ჩემი საკითხი იყო, რომ მთავარი ნაწილი ამ სხდომის, ანუ კანდიდატებთან გასაუბრებაც, ყოფილიყო ღია საზოგადოებისთვის და მედიისთვის, მაგრამ საპროკურორო საბჭომ ამაზე განაცხადა უარი. პოლიტიკურად ანგაჟირებული პირი არც უნდა მართავდეს და არც უნდა იყოს როგორც ხელმძღვანელ თანამდებობაზე, ასევე პროკურატურის სისტემაში. ასევე ნდობის ხარისხის საბაღლება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ალმასთან გადაკავშირებით, რა თქმა უნდა, საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულება, რაც თქვი, ბუნებრივია, ეს უფრო კაფიოდ უნდა იყოს წარმოჩენილი, ვიდრე აქამდის იყო. სწორედ აი ამ ფაქტორების არარსებობა მან, თუნდაც დაბალმა ხარისხმა გამოიწვია სწორედ ის ფაქტორი, რომ საზოგადოებას გაუჩნდა სხვაგვარი დამოკიდებულება და ნდობა დაკარგა პროკურატურამ. მთავარი პრობლემა, რაც ამ უწყებაში არსებობს, ეს არის საზოგადოების დაბალი ნდობის ხარისხი და სამართლიანობის აღდგენის მოლოდინი, რომელიც კვლავ დიდ გამოწვევად რჩება. მე წარვდგები დღეს საბჭოს წინაშე და წარუდგენ იმ ხედვას, რომელიც გამაჩნია პროკურატურის განვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც ხელს შეუწყობს ერთის მხრივ მაღალი საზოგადოებრივი ნდობის ხარისხი მოიპოვოს ამ უწყებამ და მეორეს მხრივ კომპლექსური ხედვით მოხდეს იმ პრობლემის გადაჭრა, რასაც სამართლიანობის აღდგენა ქვია. ამ რეფორმის განხორციელების ფარგლებში ჩვენ მივიღებთ სამართლიან პროკურატურას, თავდაჯერებულ პროკურორს და ღია სახელმწიფო უწყებას, რომელსაც მაღალი საზოგადოებრივი ნდობა ექნება.